საქართველოში ქალთა მიმართან და ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დასაცავად ელექტრონული ზედამხედველობა მოქმედებს. შემაგავებელი ორდერის საფუძველზე ელექტრონული ზედამხედველობის დაწესების გადაწყვეტილებას იღებს პოლიციის თანამშრომელი, რასაც ამტკიცებს სასამართლო. მსხვერპლის თანხმობის შემდეგ მოძალადეს უმაგრდება ელექტრონული სამაჯური, ხოლო მსხვერპლს გადაეცემა მიმღები აპარატი, რომელიც განსაზღვრავს მათ შორის არსებულ დისტანციას. მოძალადის მსხვერპლთან მიახლოება მხოლოდ დადგენილი დისტანციის დარღვევის შემთხვევაში. განგაშის სიგნალით ეცნობება როგორც მსხვერპლს, ასევე საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრს 1-1-ს. მოძალადის მიერ ელექტრონული ზედამხედველობის წესის დარღვევა დანაშაულია და ისჯება კანონით.